1937 წელს თრიალეთის ყორღანების გათხრისას აღმოჩნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას უნიკალური ნივთი, ეს არის ვერცხლის თასი, სასმისი ერთგვარი, რომლის წონა 250 გრამია და სიმაღლე, როგორც არტეფაქტის, არის 11 სანტიმეტრი. ეს იმაზე მიანიშნებს, რომ ამ ეპოქაში საქართველოში მეღვინეობა უკვე საზოგადოებაში ცნობილია ღვინის კულტურა. ის ბრინჯაოს მასალისგან არის დამზადებული. 3700 წლის წინანდელია. 3700 წლისაა და გვიან ბრინჯაოს ხანას მიეკუთვნება, იმ პერიოდს, როდესაც მძლავრი სახელმწიფოები იქმნება მახლობელ აღმოსავლეთში, იქმნება სავაჭრო ქსელები და ყალიბდება ელიტური საზოგადოება, რომელსაც უჩნდება მოთხოვნილება ფლობდეს ფუფუნების საგნებს, რაც იწვევს სხვადასხვა ტიპის ლითონის განვითარებას და ასეთ ქვეყანად უკვე მოიაზრება ის ადგილი, სადაც აი ეს ვერცხლის ნივთი იქნა აღმოჩენილი. რა თქმა უნდა, მისი შეძენა, როგორც სასაჩუქრე ნივთის, თქვენ შეგიძლიათ ლეპერტის შოურუმში, რომელიც შავთელის 26 ნომერში მდებარეობს და რა თქმა უნდა, ნივთი დამზადებულია საქართველოში.